Berlin'in Საერთაშორისო კინოფესტივალამდე ზუსტად 10 დღე რჩება. Უკვე ცნობილია მთავარი კონკურსის პროგრამა, ასევე ჟიურის წევრებისა და მათი ხელმძღვანელის ვინაობა. შორენა კოპალეიშვილი გაგაცნობთ რეჟისორებსა და მსახიობებს, ვინც 7 თებერვლიდან წლის ერთ-ერთი მთავარი კინომოვლენის ეპიცენტრში იქნებიან. Кинофестиваль Берлинале საკონკურსო პროგრამა დღეს მსოფლიო კინოინდუსტრიის ყურადღების ცენტრშია. Ულრიხ ზაიდლის 64 ტრილოგიიდან ბოლო ფილმი სწორედ ამ პროგრამაში მოხვდა. 64 იმედი ბერლინალეზე მაყურებელს ჭარბი წონის მქონე თინეიჯერების ბანაკში ცხოვრებას ეუამბობს. Ოქროს დათვის ნომინანტთა სიაში რეჟისორ გას ვან სენტისა და მეთ დეიმონის ფილმი „აღთქმული მიწაც“ მოხვდა. მთავარი გმირი ერთ-ერთი მძლავრი კომპანიის მენეჯერია, რომელიც ახალი საქმის წამოწყებას ცდილობს. Араса конкурсо ფილმების სექციაში არის წარმოდგენილი დანიელი რეჟისორის ბილი აუგუსტის ფილმი „ლისაბონის ხამის მატარებელი“, სადაც მთავარ როლებს ჯერემი აირონსი და კრისტოფერ ლი თამაშობენ. Ареული პირადი ცხოვრება და ბრძოლა დეპრესიის წინააღმდეგ, ასეთია რეჟისორ სტივენ სოდერბერგის მთავარი გმირის ცხოვრება ფილმში „გვერდითი მოვლენები“, რომლის პრემიერას მაყურებელი ბერლინალეს კინოფესტივალზე იხილავს. Нацноби ფილმები სერიის გაგრძელება კარგად ნაცნობი პერსონაჟების მონაწილეობით. ბერლინალეს სტუმრებს წინ კიდევ ერთი პრემიერაელით. რიჩარდ ლინკლეიტერის შუაღამემდე ფილმების მზის ამოსვლამდე და მზის ჩასვლამდე გაგრძელება წარმოადგენს, რომელიც ამჯერად ჯეის და სელინის თანაცხოვრებას ეგუიანბობს. Сахиоб Джулиет Бинерс Берлинале смаყურებელი ბრუნო დიუმონის ფილმში ფრანგი მოქანდაკის კამილა კლოდელის როლში იხილავს. აღმოსავლური ორთაბრძოლების სცენებით კარვაი ბონგის ფილმი ჩინეთიდან დიდოსტატი 7 თებერვალს ბერლინალეს საკონკურსო პროგრამას გახსნის. წელს ჟიურის თავმჯდომარეს სწორედ ამ ფილმის რეჟისორი აირჩიეს. საკონკურსო პროგრამაში სულ 21 მხატვრული ფილმია წარმოდგენილი. თუ რომელი გახდება ოქროს და ვერცხლის დათვის მფლობელი, ამას ჟიური ბერლინალეზე 17 თებერვალს გამოავლენს.